90-იანი ბისტბილიში სროლასა და აფეთქებას კარგად რომ ქონდა ყური შეჩეული, ერთხელაც ისეთი მოხდა ომგამოვლილ ქალაქსაც გაეროზა. Ту и месяц родным соплюс куришь берет вода цагару гирда. Ты диам бави, картоле бихом сулертман эссесуриан. Аграм, а та схрас отхмотсята турамедица дисхрате берос. Дуни из холла телевизия да сагенто титко сапеткда. Сакатолошики арис ролес президент эссесурис. Ай имкат с Германия рому матлис гаертиане баздам тели да саулети уматлис сапчота каушерисн гревас. Арис этого триалепс эс бороди сули, чунко ванаши ту чунко безгарет, овельцверишенепс. Ასე ჩანდა ეს ამბავი დაჯავშნული მერსედესის ფანჯრიდან, რომელმაც ტყუისწუი მას გაუძლო. ან იქნება არ ჩანდა, მაგრამ შევარდნაძე ასე ამბობდა. მისას რას გაიგებდი. მაგრამ იშვიათად ვინმე უცდია ცეცხლის ამწვიმისთვის მეორე მხრიდან შეეხედა. იმათი თვალით, ვინც დაჯავშნულ მერსედეს 1998 წლის 9 თებერვალს ღამით სამიზნეში უყურებდა. ერთი მხრიდან დანახული ეს თავდასხმა ჩვეულებრივი, არა, რა ჩვეულებრივი, ნამდვილად გამორჩეული ტერორისტული აქტი იყო. Сабуравши да гаскда. Фари сата се версия, ико гагидули, арико гагидули, ижда, ариджда, ижда и сик, шеварнадзе. Но как профессионал, хорошо, ты спиджа би не мандуме були, тавс, кацерав ден награм, но арико профессионал, збети, не мгони, ик, скоро, а вела предава бралепц. УЗНС-ის საბჭოს წევრი გია მამპორია მსროლელებს შორის არ ყოფილა. განდობილთა შორის კი იყო, ვინც მომზადების ყველა ეტაპში იყო ჩართული. Коча Есебуас разма ам дгистуис цртна чечнечи гайара, генерал Радуевис банакши. Диах им Радуевиса, русети ром ერთ ყველაზე საშიში მტრად თვლიდა. Это все по воле Всевышнего Аллаха. Шеварнадзе თავდასხმის მომზადება იქ ლოგიკური ჩანდა. დევნილი ხელისუფლება მას ყოველთვის რუსეთის მარიონეტად თვლიდა. Да сильное было очень нападение. Я невредим, а вот погиб один парень, который давно со мной работает, и который в прошлый раз меня доставил в больницу. Еще двое ранены. Да, они в постовой машине, а говорят, что один из нападавших тоже погиб. Арико, ФСБ им то аварийщика, тут он радуеви, да, радуеви, сахар, спалас, если не арбитцы, сахар, да, говорим, а мы за аварийщик, да, нет. Урод, чуен акеден, вехмары водит, и харсе бы бахунду, да, садьма, садьма, да, стахас, ак, агрове, где халхезган, сами гобровозган, да, чадио, да, вакет ходи. Тагупули Чечен Джангалиеви იყო, რადუევის რაზმის მებრძოლი. Მისი გვამი იქვე დარჩა, კრწანისის მემორიალთან. დანარჩენები გაიქცნენ. Გარდა იმ მოკლულისა, სულ ყველა ქართველია და სულ ყველა ზვიადისტია. Სულ ყველა ქობალიას რაზმის წევრები არიან. გაწვრთნილი ნავარჯიშები სხვაგან. Და დიდი ფულიო შეპირდნენ. თავდასხმა პრეზიდენტ შევარდნაძეზე გოჩა ესებუამ დაგეგმა. ახალგაზრდა კაცმა, ვინც იარაღი 1991 წლის ბოლოს პრეზიდენტ გამსახურდიას დასაცავად აიღო და აღარც დაუდია. მთავრობის სახლის წინ როდესაც სროლა დაიწყო, ერთ-ერთი პირველი ვინც მოკვდა იყო გოჩას ძმა. იურისტი იყო ძალიან ჭკვიანი და კაში სახედი ბიჭი იყო და გოჩამ როდესაც შემოიყვანეს
თვითონ ამოუღო თავიდან ტყვია და ჯვარივი ეკიდა აიაქ სიკტილამდე. ისე რომ მას რაღაც გარკვეული პირადი მიზეზიც ჰქონდა გარდა იმ საერთოსი, რისთვისაც ქვეყანა ვერ ეტანდა. 1998 წლისთვის გამსახურდიას ერთგულ გვარდიელთა დიდი უმრავლესობისთვის ბრძოლა დასრულებული იყო. ვინც არ დაიღუპა, დაიჭირეს. ვინც არ დაიჭირეს, სახლში წავიდა. ვინც სახლში არ წავიდა, წავიდა ჩეჩნეთში და თავი გადადო. აკაურობა ვერ ეგიწება, ვერ ახსოვდეს. თავის სიცოცხლეში ამა. ერთი ჩეჩენი იყო, გვერდზეო და იმან მოიმარჯვა ეს ისაო და მე ვთხარი, არაო, შენ არ ესროლო. მე უნდა ვესროლო, ეგა მაკლიაო. ჩვენი პრეზიდენტიო შენ მოგაკლევინო, ვითომ კარგ რამეს აკეთებდა და ადგა და ამან გვესროლა. ერთ-ერთმა ხელმძღვანელმა რუსეთის ფედერაციისა დამირეკა სვანეთში გახდი ტერორისტული აქტის მეორე დღეს და დამირეკა და მითხრა: ჯერ მომილოცა, გადარჩენა და მერე მითხრა რომ ძალიან გთხოვთ, ნავთობ სადეზე და გასადეზე ლაპარაკს თავი დაანებეთ. შევარდნაძეზე თავდასხმის მონაწილეების კვალს რამდენიმე დღეში მიაგნეს მიკროავტობუსი, რომელიც იარაღით იყო სავსე. მერე აღმოაჩინეს, რომ ოპერაციის მზადებისას ესევუას რამდენიმე თანამებრძოლს ბინა შინაგან საქმეთა მინისტრის ბინის თავზე ორი თვის განმავლობაში ჰქონდა ნაქირავები. იპოვნეს კასეტაც მტკვრის მეორე ნაპირიდან გადაღებული. ტერორისტული აქტი ჩაიდინეს. ერთ-ერთმა მათგანმა თქვა: მე 200,000 დოლარი შემპირდა. 200,000 დოლარი უნდა მოეცათ. ვინც მონაწილეობდა ამაში? 200,000 დოლარი ერთს 15-დან თუ 20-დან. და მეღარ ლაპარაკობ რა, რა უნდა მე რამდენი ფული დაიხარჯა ტექნიკის შეძენაზე, იარაღის შეძენაზე, ამ ხალხის მზადებაზე, მზადება მინდიოდა მთელი თვეების განმავლობაში. შემოყვანაზე, გაყვანაზე, ვარჯიშობაზე და სხვადასხვა. ესე იგი, აქ იყო სერიოზული წყარო, დაფინანსების ძალიან სერიოზული წყარო. ვიღაცეები დაიჭირეს. გოჩა ესებუა კი 19 თებერვალს სამეგრელოში გამოჩნდა. ისევ იარაღითა და ისევ ამბით, რომელთაც შემდეგი კვირის განმავლობაში მსოფლიოს ბევრი ტელევიზია იწყებდა ახალი ამბების გამოშვებებს. ერთი კვირის განმავლობაში მსოფლიოში ყველაზე ცნობილმა ტერორისტმა გოჩა ესებუამ გუშინ ჟურნალისტებთან საუბარში განაცხადა, რომ რუსეთში საქართველოს ელჩს მაჟალოპი დილით ადრე არც, ნუ მგონი ამდგარიც არ ვიყავი, აი ესე ორი მანქანა, ერთი აი თვითონ გაეროს წარმომადგენლების მანქანა პიკაპი და მეორე რუსული მარკის უაზიკით ორი მანქანა ხალხი შემოვიდა პირდაპირ ეზოში, ნუ გადმოცვივნენ ავტომატებით შეერაღებულები და თქვენ რო ოჯახის უფროსიო, მოიგეთ მამაჩემი უკან იყო გასული და ოთარის мама მეგონა მარგია ჯიხაშკარის გამგებელი იყო, მაგრამ თავარი მიზეზი რატომაც მიაყენა კარს გაეროს 4 გადაცებული დამკვირვებელი და 15-მდე თანამებრძოლი განლაგება იყო. ისედაც მთიან სოფელში მარგიების სახლი ამაღლებაზეა და მოშორებულია მეზობლებს. გოჩა ესებუამ ჩათვალა, რომ აკაურობის გამაგრება უფრო გაუმარტივდებოდა. ესე გამოაცხადეს ტელევიზიით, რომ ძევლების აყვანის შემდეგ უკვე რომ ესებუა თხოვულობს ნემო ბურჭულაძე შეხვდეს შევარდნაძეს და ჩემი მოთხოვნები უთხრას იქ პოლიტპატიმრები, ну რაღაც თემები, რაც უკვე 30 წელია სულ გვაქვს ეს პრობლემები და სულ თხოვულობს. გამსახურდიას ხელისუფლების ბევრი წარმომადგენელი რუსეთში თუ სხვაგან არალეგალურად ცხოვრობდა. ნემო ბურჭულაძეს მაგალითად მოსკოვში არ ჰქონდა არც ერთი საბუთი და ინტერპოლის წითელი ცირკულარით იძებნებოდა. ამიტომ შევარნაძის ელჩისგან, ვაჟა ლორთქიფანიძისგან მოულოდნელი ზარი საფრთხილო იყო. მაინც წავიდა და შეხვდა. ძალიანაც უნდოდა მისი დაჭერა შევარნაძეს, მაგრამ ვითარება არ აძლევდა ხელს. მთელი მსოფლიო მძევლების უსისხლო გათავისუფლებას თხოვდა. ვაცლავ ჰაველიც კი პირადად ურეკავდა. გოჩა, რო დამელაპარაკა, უთხარი: ბატონო გოჩა, ნემო როგორც მოითხოვეთ, აი ეხლა ვარ საელჩოში. და შევხვდი ამ ხელისუფლების წარმომადგენელს და ნუ რა უნდა ვთქვი, ახლა აყვანილიყავ ძევლები. თქვი მე ვთქარი, რომ განთავისუფლო ძევლები. არა, მითხრა შენ და ვაჟა, მათ შეიძლება იმაზე ლაპარაკობთ საღამოს, რომელ რესტორანში წახვიდეთ. მე არ მომითხოვია ვაჟასთან შეხვდრაო, შეხვდები შევარდნაძეს, გადაცემ ჩემ მოთხოვნებს.
принципში ესებუა მარჩევანი აღარავის დაუტოვა. ნემო ბურჭულაძე, რომელიც გამსახურდია სიკვდილის შემდეგ, ხელისუფლების უმაღლესი პირი იყო, დევნილის დროებითი საბუთი ჩამოფრინდა საქართველოში. მაგრამ შევარდნაძესთან შესახვედრად საკუთარი პირობა მასაც ჰქონდა. დამსწრეები იახლა, რომ მოლაპარაკები შინაარსი და შედეგი გარეთ ობიექტურად გამოეტანათ. ჩვენ ჩამოვედით კონკრეტულ საქმეზე, რომ გადავარჩინოთ ადამიანების სიცოცხლე. მე მგონი მივახსოვთ. მაგალითად, თქვა რა ქნა ტერორია ქვეყანაში, ჩემი გია ჭანტურია მომიკლეს, ჩემი ხაბეიშვილი მომიკლეს. და ლია ანდღულაძემ ამ საკმაოდ ხაშშეცვლილი ბრძანდებოდა მაშინ, პირდაპირ მუშტიეთის დაურტყა, რომ შენ, უთხრა, პრეზიდენტი მოგვიკალე. უპასუხა, რომ მესროლეთ და ბარიბარში ვიქნებით. რაზეც ლია ანდღულაძემ უთხრა, სიამოვნებითო, მაგრამ რო შემოვედი გაგვჩხრიკეს. მოლაპარაკება როგორც დაიწყება, კანონიერ მთავრობას და ფაქტიურ მთავრობას შორის ერთი მაქსიმუმ ორი დღე, შედეგებს ჩვენ არ დაველოდებით, ძევლებს ვათავისუფლებთ. მოლაპარაკებებს თბილისში კი წინ უძღოდა ის ფაქტი, რომ ტერორისტებმა დღეს დილით კიდევ ერთი მძევალი, შვედი მარტინ მორგანი გაათავისუფლეს, ასე რომ ჯერჯერობით გამტაცებლები თამაშის წესს არ არღვევენ. აქედან გამომდინარე იმედია მოლაპარაკებების შემდეგ ისინი დარჩენილ ორ მძევალსაც გაათავისუფლებენ, რადგან მათი მოთხოვნები უკვე დაგმაყოფილებული იქნება. 5 თებერვალია დღეს, ცხენდება უკვე მოასწრება ითქვას, ერთი მძევალი დაბრუნებული იქნა მოლაპარაკების თანახმად. შვედი გახლავთ, მაიორი მილგარდი. მე ვფიქრობ, რომ დღევანდელ მოსკოვის შეხვედრამ თავის როლი ითამაშა. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ გამტაცებლები თავის სიტყვას ბოლომდე შეასრულებენ და მშვიდობიანად დააბრუნებენ ყველა მძევალს. ყველა წარმოდგენა საკუთარი კულისები აქვს. ესებუას მძევლების ცნობილი ამბის კულისები აქვე იყო, მარგეების სახლსა და ეზოში. იმდროინდელ კადრებში იარაღიან ხალხზე ხშირად ქალები ჩანან. სოფლიოს ტელევიზიების დიდმა ნაწილმა ალბათ ბოლომდე ვერც გაიგო რატომ. რატომ და საქართველოა ეს, სამეგრელო. ტერორისტი და მძევალი არ ვიცით, ჯერ ყველა სტუმარია და პატივისცემა ჭირდება. ღვინო და რაღაცა რაც აქ იყო და ყველი იყო რა, ოჯახის ხორცი იყო, შაშხი, მეგრულს რო ეძახიან კუპატი რაღაცები იყო და პურისხვილ ვიგზავნინდა ყოველ დღე. დილით ამოდიოდა მანქანა, მთავრობა გზავნიდა პურისხვილს და თუ რამე იყო საჯირო ზეთი, ასეთები რა, ყოველდღიური რაღაცა, ყოველ დილით მგზავნინდა. ორი ტონა დაილია, ორი ტონა ღვინო. და არაყი კაცისშვილმა არ იცის, ერთ 50 ლიტრამდე მამაჩემს ჰქონდა არაყი. მაშინ ციოდა, სიცივეები იყო, თებერვლისვე იყო. და არაყი იყო უფრო ისა. 50 ლიტრი ორ დღეში დამთავრდა და მე ვისაც ჰქონდა 5-10, ვის როგორ მოქონდა და რამდენი არაყი დაგული კაცისშვილმა არ იცის. მეზობელს ნათესავს, ვის როგორ მოქონდა. არსად არასდროს შემდგარა ტერაქტი ტერორისტსა და მძევალს ამდენი ეჭამოთ და ესვათ. არსად არასდროს შემდგარა ტერაქტი მძევლებს მუდმივი კავშირი ჰქონოდათ ოჯახებთან და გარე სამყაროსთან. არც იქამდე და არც მას შემდეგ ჯიხაშკარსა და მის შემოგარენში ესპანურ ენოვანი გაზეთები დილის ყავასთან ერთად არავის უკითხავს. I feel good here in this house because I know that my army and my Uruguayan embassy in Moscow are working very hard. And I'll be here for 5 days and I know that all the people are working and for to arrive in a peaceful and a good solution for this situation. Not difficult, yes, very, very clear. Food is good, pretty good, and we have possibility to speak with our countries. Our families. All these negotiations happen on the level of Georgian government and we are assisting where we can, but it's a political discussion and we are not directly involved. თელიმ სოფლიო ტერორისტს უწოდებდა და გოჩა ესებუამ მალევე თქვა უარი თავდაპირველ მოთხოვნათა დიდ ნაწილზე. მიხვდა რომ არც ხელისუფლების შეცვლა, არც ენგურის ნაპირებიდან რუსის ჯარისა და არც გაეროს მისიის გაყვანა მოხერხდებოდა ასე სწრაფად და მარტივად. მაგრამ ერთ ძალიან მნიშვნელოვან მიზანს ნამდვილად მიაღწია. ერთ მაგიდასთან დასხა მტრად მოკიდებული ქართველები. მის პრეზიდენტის სამინისტრომ ბეზაპასნოსი გრუზი გასპადინამ ჩემალამ გახოკიძე и переговоры фактически начались, не так договорились. Сегодня вечером будет заявление нынешнего правительства по центральному телевидению, что она готова пойти на переговоры
законным правительством Грузии. Потом мы сообщаем им сроки прибытия и место прибытия законного правительства. И раз мы все это об этом договорились, я отпустил одного заложника, уругвайца. Ძევლების ეპოპეაში ჩაერთო დევნილი ხელისუფლება, მაგრამ როგორც იმ დროინდელი ხელისუფლების ერთი მაღალი რანგის მოხელე ამტკიცებს, ქურდული სამყაროც, კერძოდ ტარიელ ონიანი. როდესაც ისინი მოიპარეს გაეროს წარმომადგენლები, მაშინ მე არ უშვებდი ონიანს ქუთაისში. გაეროს წარმომადგენლები რომ მოიპარეს, ქუთაისში ვერ მოვიდა და მე პედავირ გეუნები დაგენ. პოლიციის სამართველოში მივიდა ონიანი და პოლიციის სამართველოს უფროსის ვეჩეს ტელეფონით დაურეკა შევარნაძეს და უთხრა: ყველაფერი როგორც დაგვავალეთ, ისეა გაკეთებულიო. ხაი, რა გითხრათ ახლა მეტი? განთავისუფლები არიან, ძალიან ისინია. განთავისუფლებაში მონაწილეობდა თუ ძელოდა? დაწერაშიც, ერთშიც და მეორეშიც. მე მაშინ გამოვიდი და ვთქვი, ვინც იჭერს ისას თავისუფლებს მეთქი. ხმამაღლა გამოვიდი და ვთქვი. უშიშროების მინისტრი გახოკიძემ ძევლების ეპოპეაში პირველი დღიდან ჩაერთო. რამდენჯერმე პირისპირ შეხვდა გოჩაესებუასაც, მაგრამ მარგიების სახლში მოლაპარაკებაზე მისი თანამშრომელი დადიოდა გვარად სურმავა. საუკუნის ბოლოა, ამუნისტია გამოვა, კიდევ რაღაცა იქნება და იმას არ გეუბნებიო, რომ ეხლა ხვალდაზე გამოგიშვებენ და გარეთ იქნებიო, მაგრამ ყველაფერი ჯობიაო რა, იმასო რომ სახელმწიფო მტრად გამოგაცხადებს, აქედა რომ წახვალ და სადაც ნახავი გაგანადგურებენო და გირჩევო რომ ჩააბარო თავიო და უთხრა ცხონებულმა რომ ასეთი გადაწყვეტილების მიღება მთლად ასე სწრაფად არ გამოვაო და ერთი დღე უფიქრია გოჩაესებუას და ერთი ღამე და მიუღია გადაწყვეტილება საბოლოო. მეორე დილით რო ავდექი, ჩვენ უკვე არ იყო, წასული იყო იმ ღამეს ის სამი თუ ოთხი კაცი, ვინც უნდა წასულიყვნენ, დაუკავშირდნენ ალბეთ თავრობას წარმომადგენლებს და უთხრენ რომ აციპლენიაში იცოდნენ, რომ აციპლენიაში იყო სოფელი და ალყაში და უთხრენ რომ მივდივართ რა, არ ვაბარებ თავს და გამიშვით. და ის იყო რომ გაუშვენ და მეორე დღეს ესებუა რო წავიდა, მეორე დღეს ამთავრდა ყველაფერი. ესებუას ჯგუფის დიდი ნაწილი ჯიხაშკარში დარჩა. არეულობით კი სხვებზე ადრე ჩეხმა მძევალმა ისარგებლა, გადახდა პირველი სართული საძინებლის ფანჯრიდან და გაიქცა. საათობით უძებნიათ გამტაცებლებს პოლიციელებთან და სოფელთან ერთად, ვერ უპოვნიათ. ეპოქისა და ამბის სრულ უნიკალურობას საუკეთესოდ აჩვენებს ინტერვიუ, რომელიც იარაღის ჩაბარების შემდეგ ერთმა გამტაცებელმა მისცა. დაშვება ერთმა და გაუშვა მისცა. სადარი ხარ? არ იქნება და უკვე მეზობლებს გაცნობა შეიძლება რომ მე მეზობელთან არასვამ. სიცილ ხარხარი იმას შეერგო, ვინც იარაღი დადო. გოჩაესებუა კი ტყედ გაიჭრა. ახლა უკვე ორი ტერაქტისთვის, რომელმაც მსოფლიო აალაპარაკა, მისი პოვნა ხელისუფლებისთვის პრესტიჟის საკითხად იქცა. ძებნა ერთვის გაგზელდა და დასრულდა სოფელ ონარიაში, სადაც ესებუა თავს მეგობრის ოჯახს აფარებდა. ეს სისხლიანი იყო სულ, მაგრამ მე ეს სისხლის ლაქა, აი ეს. პულოვერზე, რომელიც გულზე ჩამოკიდებულ ტყვიასთან ერთად თილისმათ ჰქონდა, ნატყვიარები არავის დაუთვლია. ბევრი იყო, ბევრი. ოპერაციას ხელმძღვანელობდა პოლიციელი ლევან შონია, სახელმწიფო რწმუნებული სამეგრელო ზემოსვანეთში 2013 წლიდან, რომელიც სხვათაშორის სასამართლომ 2019 წელს კორუფციაში დამნაშავედ სცნო. ვიღაცებს არაცხობდა ცოცხალი გოჩაესებუა. იმიტომ რომ თავისუფლად შეიძლებოდა აყვანაც, მაგრამ დავი ლიკვიდირებული იქნა. და იქ ახლა ეს უკვე დანამდვილებით არ შემიძლია თქვა, მაგრამ ცდებოდა ახლა, რომ შონიას ამის გულისთვის თბილისში საყვედურიც კი მოთხრეს, შონის შემდავალება ჰქონდა ცოცხალ დაგეყვანა და რატომ მოხდა ასე იგი. უკვე ზევიდან მართლა არ იყო ხელმძღვანელობისგან, ესე იგი თბილისის და ამ სამართლომ რა თვითონ გადაწყვიტა და ეს 31 მარტს მოხდა, ზვიად გამსახურდიას დაბადების დღეს. ოღონდ სიმბოლური მსხვერპლ შეწირვა თავად ესებუას დაკრძალვის დღესაც გაგრძელდა. მის მეგობარს, სურაბ შონიას, რომელიც ჩევარდანძეზე თავდასხმაში მონაწილეობდა, კიდევ ერთმა თანამებრძოლმა გია მესხია მესროლა. მან და სხვებმა მაშინ დაიჯერეს, რომ ესებუას თავშესაფარი სწორედ შონიამ გასცა. ცურა, ისიც ჩემი ახლობელი მეგობარი იყო, მე დღესაც შემიძლია თამამად ვთქვა, რომ ვერაფრით ვერ დავიჯერებ, რომ ის იყო გამცემი. მაგრამ გია მესხიამ ჩათვალა, რომ არ ვიცი. ძნელი ახლა ამაზე ან
გია დავადანაშაულო იქნებ ჩემზე მეტი ინფორმაცია აქვს უბრალოდ მე ჩემი ადამიანური მინდა ვამბობ რომ არა მგონია რომ შენია ოფიციალურ მოღალატე და გია ჩათვალა რომ არის და ზუსტად მაგ გასვენებაზე ესროლა და აი იქ მე ამანდო იარაღია მიიღო ვიფიღაცები გადაიფარდნენ იმან თავის დაცვის მიზნით ეს ამოიღო ეგრეთ წოდებული ღუმარა და აფეთდა ხელღუმარა და იქ კიდევ ლუს ორი კაცი დაიღუპა. ზუგდიდის ქუჩა, სადაც მეები ესებუები გაიზარდნენ 1982 წელს გია ესებუა სახელი უწოდეს. შევარდანძის ხელისუფლების გაძლიერების შემდეგ სასწრაფოდ გადაარქვეს. ასე სახელებსა და სახელწოდებებს შორის გაიბნა გოჩა ესებუას ბრძოლის არსისა და საბოლოო სიცოცხლეც. საიდან შეხედა, ვისი თვალით ან რომელი დროიდან ტერორისტი დაინახავთ თავისუფლებისა და კანონიერი ხელისუფლების დამცველს. ოღონდ ყველა შემთხვევაში დაინახავთ ტრაგიკულად საინტერესო ისტორიას, ერთი ქვეყნისას და ერთი კაცისას, რომელიც უკვე ლეგენდებში გადავიდა. ამბობენ, რომ წლების შემდეგ ყოფილმა ურუგვაელმა მძევალმა შვილს გოჩა დაარქვა. ასე იყო თუ არა, ვერავინ დაადასტურებს, მაგრამ ამბობენ, რადგან ახსოვთ.